Anu unda șevapasut, ჩვენ ის რასაგან საციხენებს მოძალადე ამ მუქარის დროს, არის თუ არა სიცოცხლისა და ჯანმრთელობისათვის საფრთხე შემცველი. Fondi Humandoghi აგრძელებს ოჯახში ძალადობის პრევენციის კუთხით მუშაობას და დღეს შიდაქართლში ჩატარდა ტრენინგი შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებისათვის, სადაც ორი დღის განმავლობაში ინტენსიურად მიდიოდა მუშაობა უშუალოდ იმ ახალსაკანონმდებლო რეგულაციებსა და იმ პრევენციის თემებზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის. Მათ შორის უნდა აღნიშნო, რომ ელექტრონული სამაჯურების თემა, რომელიც ზუსტად 1 სექტემბრიდან შემოვიდა, ახლა და მნიშვნელოვანია, რომ ამ ყველაფრის შესახებ მათ ჰქონდეთ სრულყოფილი ინფორმაცია. Ძალიან ინტენსიური და ინტერაქტიული ტრენინგი იყო. Ჩვენ ვაგრძელებთ აღნიშნულ ტრენინგებს უშუალოდ როგორც კასპის, ხაშურის და ქარელის თანამშრომლებისათვის და ეს იქნება მთელი რიგი აქტივობები, რომელიც 2020 წლის ბოლომდე გვაქვს დაგეგმილი. Გარდა ამისა, გამოვეცით სპეციალური სამაგიდო წიგნი მათთვის, სადაც მოსემული არის ინფორმაცია უშუალოდ საკანონმდებლობაზე, ოჯახში ძალადობის და ქალთა მიმართ ძალადობის მიმართულებით და სხვადასხვა რეკომენდაციები, რომელიც ადამიანის უფლებათა დეპარტამენტმა დაგვეხმარა, რომ გაგვეკეთებინა და შეგვემუშავებინა. Შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის პრიორიტეტულია გაუმჯობესება ცოდნისა და კვალიფიკაციის ამაღლებასთან დაკავშირებულ ღონისძიებებში ჩართვა, მონაწილეობის მიღება და მათი ჩატარების უზრუნველყოფა. Ამჯერად გორში 10 და 11 სექტემბერს გაიმართა ტრენინგი ოჯახის ძალადობისა და ქალთა მიმართ ძალადობის სამართლებრივ მექანიზმებთან დაკავშირებით. Აღნიშნული ტრენინგი ხორციელდება ორგანიზაცია ჰუმანდოგის ქართლოსის მხარდაჭერით და ტრენინგს ატარებენ ადამიანის უფლებათა დაცვისა და გამოძიების ხარისხის მონიტორინგის დეპარტამენტის თანამშრომლები. Ტრენინგის ფარგლებში განვიხილეთ ის ზოგადი სამართლებრივი და პრაქტიკული საკითხები, რაც აინტერესებდათ გამომძიებლებს. ტრენინგში მონაწილეები სწორედ შიდაქართლის გამომძიებლები იყვნენ, ხაშურის, კასპის, ქარელის, გორის სამართლოს თანამშრომლები. ტრენინგზე ასევე ვისაუბრეთ იმ ცვლილებებზე, რომლებიც 2020 წლის 1 სექტემბრიდან შევიდა, რისკის შეფასების ინსტრუმენტთან დაკავშირებით და ელექტრონულ სამაჯურებთან დაკავშირებით. Ტრენინგი შეეხებოდა ქალთა მიმართ ძალადობას, ოჯახში მომხდარ ძალადობას. Ესეთი ტრენინგები საკმაოდ მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ჩვენი საქმიანობა იყოს საკმაოდ ეფექტიანი. Კონკრეტულ ტრენინგზე გავეცანით კანონში შემავალ ცვლილებებს, შემაკავებელ ორდერთან დაკავშირებულ ცვლილებებს, რაც ასევე პირდაპირ კავშირში არის, რომ ჩვენი მუშაობა მომხდარ ფაქტებზე იყოს ეფექტური და დადგეს უფრო და უფრო კარგი შედეგები. Da, ეგრეთ წოდებული პარალელსავით არის გაკეთებული ამ ბლოკში აბსოლუტურად ყველაფერი, რაც გვაინტერესებს და რაზეც კითხვები იყო რეალურად მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. Კარგი, ნუ დავიშვებ. Შემდეგ გადაცემა სავა მიხელაძეს.